მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი. თავისი სიმბოლოებით. აგურის ათიანი. ტაროში არის მონეტების ათიანი. ჯვრის ექვსიანი, ტაროში არის კვერთხების ექვსიანი. Მონეტების ორიანი, ტაროში არის, ხო, ასევე მონეტების ორიანი. Უბრალოდ აგურის ორიანი. Ხო, მოკლედ აი ასე. Სიმბოლოები, მასტები ისეთივე როგორც ტაროში. Და ჩვენ ვისაუბრებთ ასე თემაზე. Თხოვნა შემოვიდა, რომ გაგიშალოთ ტარო საჯაროდ სიტუაციიდან გასვლა დარჩენაზე. Სიტუაციიდან გავიდე თუ დავრჩე. Რაღაც აი ესეთი თხოვნა შემოვიდა, რომ გამეშალა აი ამ შეკითხვაზე. Taro karti. Modi taba shevkhedot erti. Zalen mainteresebs ogori energetika trialebs ai am tven situatsiashi, vinaidan ari ragatsa kitkhvis ishnebi, rom darchet tu gakhvidet. Zainteresua. Tu kargi situatsia, mashin rato gichndeba tsurvili, kho, rom gakhvidet. Da saertot kitkhvis ishnebi, rato chndeba. Magram rotsa chndeba es kitkhvis ishnebi, esegi ragatsa tsalkosha dinebebi aris. Რაღაც გაინტერესებს, რაღაც ეჭვებია. Ხოდით ნახოთ აბა. Გონება რაღაცას კარნახობთ. Სული ერთს გეუნებათ, მაგრამ გონება რაღაცას კარნახობთ. Ხოდით ნახოთ აბა, შევეკითხოთ ერთი. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მიერ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, რადომაც არა. Ასე გვეხმარება ტარო ჩვენ. Მოდით ნახოთ ახლა როგორ ხედავს იმ სიტუაციას, რა სიტუაციაშიც იმყოფებით თქვენ. ნახოთ. სიტუაცია ჩანს აქ ასეთი, ოთხიანის კვერთხები თქვენ წარმოიდგინეთ. ოთხიანის კვერთხები, სადაც ადამიანები, ორი ადამიანი ან რამდენიმე ადამიანი სიტუაცია ისეთი, რომ კარგად გრძნობენ თავს, იცით? Სამყაროს შეწევნა, ღვთის შეწევნა, მადლი მოდის ღვთისგან, ბარაქა, სიხარული, ну, რა ვიცი, აი ნახეთ გაჩვენებთ. გაჩვენებთ, აი, ესე. ოთხიანის კვერთხები, ეს არის წარმატებას რომ მიაღწევს ადამიანი, რაღაცა კარგს რომ მიაღწევს, აი თავის ჩანაფიქრს რომ მიაღწევს, აი სიტუაცია, თუმცა გვიან, მაგრამ მაინც რომ მიაღწევს, ხო? Რაღაც აი ესეთი ამბავია და სხვათაშორის ეს ურთიერთობა უჭირავს სამყაროს. Სამყაროს უფრია ხელთ და ცდილობს რომ შეაკავოს ეს ურთიერთობა, რაც შეიძლება დიდხანს. Ნახოთ თქვენ რატო გაგიჩნდათ სურვილი, მე არ ვიცი, გასვლა დარჩენის. Და რატომ არის ამდენი კითხვის სიშნები. Ნახოთ აბა თქვენ როგორ გრძნობთ თავს. ესე იგი, ენერგიები გავიგეთ, როგორი ენერგეტიკას ტრიალებს, ძალიან კარგი. Თქვენი სურვილი ამ ურთიერთობაში დარჩენა გასვლასთან დაკავშირებით. Ნახოთ, როგორ გრძნობთ თავს თქვენ ამ სიტუაციაში. აი ესე შევეკითხოთ. Როგორ გრძნობთ თავს თქვენ ამ სიტუაციაში? აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, თქვენი პარტნიორი ცოტა არ იყოს, ხასიათების ცვლილებები ჩანს მისგან. ხასიათების ცვლილებები და აი ეს გიქმნით დისკომფორტს, ნახეთ. აი ყავების მეფეა მოვიდა, ცოტა გამკაცრებული კაცია, ცოტა იტყვენ აი ნერვები რომ გაუფუშდება ადამიანს რაღაცა პრობლემების გამო. Შეიძლება ამ პიროვნებას პრობლემებიც აქვს. ფინანსური პრობლემები შეიძლება ამის გამო, ამის გამო არის ესე გაღიზიანებული. სხვათაშორის აქვეა მოვიდა აი კაზიონი დომი. რუსულად კაზიონი დომ არის და ქართულად ეს არის სახელმწიფო ორგანიზაცია, შეიძლება ბანკი, შეიძლება რაღაცა, მაგრამ ეს წაღმა სიტუაციაში არ არის, წაღმა პოზიციაში. პირიქით, ამოტრიალებულია, ნახეთ, რაღაცა კარგად ვერ მიდის საქმე, მისი საქმე კარგად ვერ მიდის. ამას შეიძლება თქვენ არც გეუბნებათ. ზოგიერთ მამაკაც არ უყვარს ეს ბევრი ლაპარაკი, საერთოდ კაცებს არ უყვართ ბევრი ლაპარაკი. Და ბევრ რაღაცაზე თვლიან, რომ ქალმა არ უნდა გაიგოს. მოდით ნახოთ აბა, რა ხდება. ნახეთ. Რაღაც ავადმყოფური სიტუაცია დგას ნამდვილად. აი აქედან თქვენ არაფერს შუაში არ ახართ შემოკარგო. Თუ თქვენ მოითმენთ და არიფიქრებთ მისგან წასვლაზე და ამ სიტუაციის დატოვებას, თუ თქვენ მოითმენთ, ყველაფერი დალაგდება.
Ubraud ეს ადამიანი არ გახედებთ საქმის ყურში და თქვენს მიმართაც ცოტა არ იყოს აი ესეთი რაღაცა დაძაბულად ლაპარაკობს დაძაბულად იქცევა შვიდიანის ხმლები ჩანს და კარტში ეს არის შვიდიანის ყვავი ყვავების შვიდიანი ანუ როგორ რაღაცა აი ესეთ უსიამოვნება უსიამოვნება შეიძლება იყოს სიტყვერი ჩაგვრა ფიზიკური ახლა არ ვიცი მე ფიზიკური ხელი შეხება ეს უპატიებელია კაცის მხრიდან მაგ შემთხვევაში რა თქმა უნდა გახვიდეთ მაგრამ ну ეხა თქვენი გადასაწყვეტია საერთოდ აი ეს სიტუაცია ნახეთ ენერგიების წაგლეჯვა ჩანს ენერგიების ნერვიულობა ჩანს ნერვიულობა და ასე შემდეგ ნახოთ აბა ერთი გამოდარება ნახოთ იმედი აქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება და მეც ესე ვფიქრობ რომ ყველაფერი კარგად იქნება აი ხუთიანის მონეტები აქ დადგა ისეთი სიტუაცია ადვოკატი ნოტარიუსი ну რაღაცა ისეთი გარიგება დიპლომატიური დიალოგი საქმიანი საუბრები ხო რაღაცა ისეთი საქმიანი საუბრების იმედი გაქვთ თქვენ ოთხიანის მონეტები გრძელდება ფინანსურ საკითხებზე საუბარი აი ეს ფინანსური საკითხებია რომელმაც დაგიძაბა ცოტა სიტუაცია თქვენ და მას და თქვენ კი გონიათ რომ თქვენზია გაბრაზებული არა თქვენ ჩემო კარგო მოდით ნახოთ ახლა შევეკითხოთ თქვენს მიმართ როგორ არის ადამიანი განწყობილი აი ესე იდოს ეს კარტი ეს მამაკაცი ნახეთ აი ესეთი ცოტა არ იყოს ხასიათი შეცვლილი კაცია თავისი საქმიანობიდან გამომდინარე ნახოთ მისი გრძნობები ნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, რას ფიქრობს, რას გრძნობს. არ არის გამორიცხული, რომ ამის პარალელურად მას დაებადოს კიდევ ეჭვი. იმიტომ რომ სიტუაცია როცა დაიძაბა ხო, თქვენ შორის. მან დაინახა თქვენგანაც სიცივე. იმიტომ რომ ფაქტიურად თქვენ ვერ გაუგეთ მას. რო ვერ გაუგეთ ეს მას წინს. აქ ეჭვი არის თქვენს ღალად, თქვენს ღალადზე, თქვენს ერთგულებაში აქვს მას ეჭვი. აბა ნახოთ შევხედოთ ოთხიანის მონეტები და გაგვირდებათ. გაგვირდებათ. იცით რა არის, ორივემ გამოიჩინეთ მოთმინება, მოთმინებით. თუ რა თქმა უნდა სიყვარული არის მოთმინებაც. იქნება ძალიან მსუბუქი რა თქმა უნდა გაგიადვილდებათ მოთმინებაც მაგრამ თუ არ გიყვართ ვერც მოითმენთ ვერც მოუთმენთ და გახვალთ კიდევაც მისი ცხოვრებიდან აბა ვნახოთ ერთი თქვენი გრძნობები მის მიმართ თქვენი გრძნობები მაინტერესებს მის მიმართ ერთი რა ენერგიები ტრიალებს როგორი ნათელი ენერგიები ტრიალებს აბა თქვენს გრძნობებში მის მიმართ აბა ვნახოთ გულახდილად აი სანამ ამოვიღებთ ახლა არკანს, გულზე ხელი დაიდეთ და თქვით, როგორ გიყვართ ეს ადამიანი, რამდენად შეგიძლიათ, აი რამდენად შეუძლიათ თქვენს გრძნობას, რომ აიტანოს მისი ხასიათები. როცა გიყვარს მამაკაცი, მას აიტან ყველანაირად. ყველანაირს აიტან მას. ვისაც ეს გამოუცდია, ის მიხვდება. მაგრამ თუ თქვენ არ გიყვართ ეს კაცი, მაშინ ვერ აიტანთ. მისი მცირე გამოხტომაც კი აუტანელი იქნება თქვენთვის. ამიტომ თქვენ თვითონ შეეკითხეთ თქვენს თავს, რამდენად ასატანია და რამდენად გაქვთ მის მიმართ გრძნობა. აბა ნახოთ შევეკითხოთ და რა არის მნიშვნელოვანი მასში და რითია საერთოდ მნიშვნელოვანი ეს მამაკაცი თქვენთვის? აი ამაზე დაუსვით საკუთარ თავს შეკითხვა. მისი ადგილი თქვენს ცხოვრებაში. ნახოთ აბა თქვენი გრძნობა ერთი როგორი ჩანს მის მიმართ. თქვენი გრძნობა. თქვენი გრძნობა მაპატიეთ ჩემო კარგო, მაგრამ თქვენთვის პრიორიტეტი არის ფინანსური კეთილდღეობა. ფინანსური კეთილდღეობა, რომელსაც გაძლევდათ ეს პიროვნება. თუ ფინანსური კეთილდღეობა არ იქნება, თქვენი გრძნობებიც არ იქნება. და რა გამოდის ეს? რა გამოდის ეს? იგი რისთვის ყოფილხართ მის გვერდით? ნახოთ აბა შევეკითხოთ. აბა მისი გრძნობები ვნახოთ. ესე იგი ადამიანს ფეხი რო გადაუტრიალდეს, ამიტომ უნდა შევაქციოთ ზურგი და გადავუვაროთ. ხო შეიძლება ეს, ხო?
Aba vnahot, eba. Misi gznobebi tkvens mimart. Adre, adre rogori gznobebi konda misi. Mis mas rogori gznobebi konda. Are zavac upo pandeli amovida artizamit. Adrindeli, misi gznobebi tkvens mimart. Adrindeli. Adrindeli, misi gznobebi tkvens mimart. Nahot. Ho, am adamians când adre znobe bim din atu nerviul obda kidevat nahet, rugurt smagi urikali se chanhart mi schovre bashi. Es adamiani tkenze atenebda da agamebda, igodro, roca atenebda da agamebda. Da tkven moah, ai nahet rugurt magi ise chanhart. Tlianat tkveni energievis se gavlenis kashim kopeba. Ეს დაიწყო გართობა გართობით და ძალიან ხო როგორც კვერთხების დედოფალი ისე ჩანხართ მის ცხოვრებაში. Მოკლედ ირონება ეს წვილი ეს ურთიერთობა ტაროს ინფორმაციით არის შეცდომით. Შეცდომა დაუშვით თქვენ ორივემ. Იყო ტოლვა ფიზიკური ტოლვა და ეს აღარ უნდა გადაზრდილიყო დაუშვათ ცოლკრობაში ან სერიოზულ ურთიერთობაში. Imitoro, ai ასეთი რაღაცა ადამიანს ფეხი რო გადაუტრიალდება, მერე უკვე მეორე ნახევარს ეს არ მოსწონს და ვეღარ ითვენენ. Მოდით ნახოთ აბა თქვენი ერთად ყოფნა პერსპექტივა. Თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Თუ თქვენ გიღირთ, თუ თქვენ გინდათ მასთან ყოფნა, შეგიძლიათ იყოთ მასთან. Ნახეთ. Da, თქვენ ამაზე კარგს არაფერს არ გააკეთებთ. Იყავით მასთან და გაალამაზეთ ეს ცხოვრება. Გაულამაზეთ მასაც და თქვენს. Გაიხსენეთ ის პერიოდი, როცა იყავით ძალიან კარგად. Ერთად, ხო? Გაიხსენეთ. Დაატრიალეთ, ანუ ის ძველი კადრები, აი ეს დასაწყისის კადრები თქვენი ახლანდელი, რა ქვია იმას. Ახალი გაცნობის კადრები დაატრიალეთ ვიზუალიზაციის პრინციპით და წარმოიდგინეთ რომ ისე ვისე ხართ. Თქვენ შეგიძლიათ ეს. Თქვენ ხართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორი. Საერთოდ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ხო? Ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი რამე. Გვინდა გავალამაზებთ ჩვენ ცხოვრებას, გვინდა დავამახინჯებთ ჩვენ ცხოვრებას, ეს არის ყველაფერი დამოკიდებული ჩვენზე. Და და თქვენ კი გეტყოდით რომ ნუ დაიმახინჯებთ ცხოვრებას. Პირიქით თქვენ შეგიძლიათ გაილამაზოთ. Ასე რომ შემოკარგო, როცა მეკითხებით რომ გავიდე თუ დავრჩე სიტუაციიდან, რა თქმა უნდა დარჩეთ. Აქ ორი აზრი არ არსებობს და ეცადეთ რომ გაალამაზოთ ეს ურთიერთობა. Რამდენადაც არის შანსი რომ მოტრიალდეს ეს ურთიერთობა უფრო კარგისკენ. Აბა ვნახოთ. Კარგისკენ მოტრიალების პერსპექტივა. Კარგისკენ მოტრიალების პერსპექტივა, რა თქმა უნდა, თქვენი ჩართულობით. Აქ არის სამართლიანობის არკანი, სამართალი, სამართალმა პური უნდა ჯამოს. Გულნატკენი ჩანს. Თქვენზე ნაწყენი ჩანს თქვენი პარტნიორი. Შეიძლება ისეთი სიტუაციაც შემოტრიალდეს თქვენ საწინააღმდეგოდ, რომ თქვენ სთავაზობდით იქით გრძნობებს და მას უკვე აღარ უნდოდეთ, ასე რომ ფრთხილად იყავით აი ამ თამაში, გონივრულად უნდა ითამაშოთ, ასე ვთქვათ, გონივრულად. გონივრული ნაბიჯები უნდა გადადგათ. Ისეთი რამე არ უნდა უთხრათ და ისე არ უნდა მოიქცეთ, რომ ადამიანს გული ატკინოთ. Კი ბატონო. Აი აქ თითქოს ჩანს რაღაცა გონების განათება. Გზაც ჩანს, გზის გამონათება ჩანს და სოლომონის ვარსკვლავიც ჩანს. Რაღაცა სიტუაციაში თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ და გზაც გამოჩნდება. Შველის და ხსნის გზა. ხსნის გზა. Რომელსაც თქვენ ელოდებით და ის აუცილებლად გამოჩნდება. Და კიდევ ამოვიღოთ აბა ასეთ შეკითხვაზე. Რას მოგიტანთ თქვენ?
am urtiertobași darcena. Rasmokitan tkven am urtiertobași darcena, vnahot aba. Rasmokitan. Aia am sagit să unde imușaut. Irovne bacean să ieset nairat. Rom mis gulis mogebaze imușaut. Esmit. Mis gulis mogebaze im dorui zahacas gamcineut tkven. Da. Ho, mogle da ieseti situația. Da, kvemodam ki aiz migurebs, aiz arkani otkhianis monetebi. Da, gvirdit situația, aricikarot, arz gasulaze, arz darchenaze, da, gasulaze, mitumetes aricikarot, gasula, urtiertobidan gasulaze. Ecadet, rom situația, moaguarot, tkentviton, pozitivurat, siqvarulit, motpinebit, datpenit, mitevebit. Situația, romelit saqiroebs, upro met siqvaruls, upro met pozitivs. Aiseti ასეთი მდგომარეობა თქვენთან. აი ზოგჯერ გონიათ რომ ეს ურთიერთობა მთავრდება. Მაგრამ ეს არ არის დამთავრებული, ეს არ დამთავრდება ეს ურთიერთობა. თქვენ უფრო ფიქრობთ რომ დამთავრდება, მაგრამ უკან გაიხედეთ 2000 ფეხზე დგას, ხო? ნახეთ, როგორ დგას 2000. Შანსი გაქვთ რომ ისევ გამოაცოცხლოთ ეს ურთიერთობა და ისევ ისე ვისე განაახლოთ, ისე იმ წინვალებით როგორც ადრე დაიწყეთ. Შეგიძლიათ გაქვთ ამის შანსი. Ამის პერსპექტივა არის. Ასე რომ დანარჩენი თქვენ უნდა იმოქმედოთ უკვე. Დიდი მადლობა ჩემოგარგებო რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ და იდეის მოწოდებისთვისაც დიდი მადლობა, რომ გამეშალა ამ საკითხზე და რომ სიტუაციიდან გასვლასთან დაკავშირებით ან დარჩენასთან დაკავშირებით. Გამოხატეთ თქვენი მადლობა, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია პირველში თქვენთვის. Ეს არის მადლიერების გამოხატვა ტაროს მიმართ, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. Da, mirege, da, mesije, da, tot cât rost sati, da, când tu scăușalot, da, rost când să vezi, că tu ai zis că nu vei chartul lobit. Vinda gheț urot ce am tăiat loba, pe dinire pe cargat, opna da, tu ești ce vna conodet. Omagul și-a pătrat.